რიგში ხელისუფლება ემსახურება. სად არის ხელისუფლება? აქ არა ვარ. რამდენი ხანია აქ ყოფით? რამდენი ხანია? მე ამ ხალხს მარტო ავტობუსი არ ატკივა, მარტო ავტობუსი და გზები არ ატკივა, უყურადღებობა. მე აქ შეკრებაზე ხალხთან შეხვედრა დამჭირვებლობის კანონის კი ლიამკაში ჩავა. ისე გადაგვაშველება მე. მოდი გარიგებული არა ვარ. არა არა მოხედეთ ხალხო, მოხედეთ. რომელ 40 აი ამ 40 წამს რომელიც რამდენიმე წელი არ მოდი გეტყვი რა. ეს ახალგაზრდა კაცი სრულ სიმართლეს ეუბნება ეგრეთ წოდებულ მერობის კანდიდატს ქართული ოცნებიდან. კი, ზუსტად ამაშია სიმართლე. ასე ყოველ 4 წელიწადში თუ 2 წელიწადში ერთხელ, როცა მოუწევთ საარჩევნო ციკლი, მივლენ, დაპირდებიან ყველაფერს და შემდეგ ქრებიან და საკუთარ ჯიბეებს ისქელებენ. და შემდეგი არჩევნები რომ მოვა, ისევ იმ გაუბედურებულ გზებზე ამ ხალხს შეხვდებიან და ამ გაუბედურებულ ხალხს ისევ დაპირდებიან ყველაფერს და არაფერს არ აასრულებენ. მიზერულ ხელფასზე დაასაქმებენ კოორდინატორებს, შემდეგ ეს კოორდინატორები დადიან, თხოვენ ახლობლობაში, ნათესაობაში, ხმამო მეცი და რაღაცა იქნება და ასე შემდეგ და ეს გაუბედურებული ხალხიც ამას იჯერებს. როდემდე უნდა გავაგრძელოთ ესე? როდემდე უნდა ვიყოთ ამ ყველაფრის ტყვეები?